საქართველოში ნატოს სამხედრო პარტნიორობის კოორდინაციის ყოველწლიული სამუშაო შეხვედრა გაიმართა. ვიზიტის ფარგლებში დღეს საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ევროპაში მოკავშირეთა ძალების უმაღლესი სარდლობის წარმომადგენლებს უმასპინძლა. მხარეებმა ნატოს საქართველოს სამხედრო თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს. სტუმრების მხრიდან ხაზი გაესვა საქართველოს, როგორც ნატოს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პარტნიორ სახელმწიფოს. საუბარი შეეხო ნატოს საქართველოს არსებითი პაკეტის განხორციელებას, კერძოდ კი ნატოს საქართველოს წვრთნისა და შეფასების ერთობლივი ცენტრის შემდგომ განვითარებას. ევროპაში მოკავშირეთა ძალების უმაღლესი სარდლობის წარმომადგენლებმა ასევე აღნიშნეს საქართველოს წვლილი საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფის საქმეში და მადლობა გადაუხადეს ქართულ მხარეს ნატოს მიერ წარმოებული ოპერაციების მხარდაჭერისთვის. ასეთი ტიპის ღონისძიებების ნატოს არაწევრ ქვეყანაში ჩატარება ყოველთვის ხაზგასმით იმის მანიშნი, თანამშრომლობის მანიშნებელია, წარმატების და მხარდაჭერის ხარისხის, რომელიც ამ ურთიერთობებში არსებობს. ვისაუბრეთ ძალიან ბევრ სხვადასხვა ერთობლივად დაგეგმილ ღონისძიებაზე, მათ შორის სწავლებებზე, რომელიც ნატო საქართველოს სწავლებებზე, რომელიც შემოდგომაზე უნდა ჩატარდეს და ასევე JTEC-ის შესახებ, იმიტომ რომ მაისში ის უკვე იწყებს აქტიურ მოქმედებას და რეალური ღონისძიებების განხორციელებას, სწავლებას იწყებს, შეფასებას იწყებს და ბუნებრივია, რომ ჩვენი პარტნიორების მონაწილეობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია. საქართველოს თავდაცვის მინისტრთან და გენერალური შტაბის უფროსთან ძალიან ნაყოფიერი და მეგობრული შეხვედრა ჰქონდა. ნატოსა და საქართველოს შორის პარტნიორობა კიდევ უფრო ძლიერდება. შეხვედრაზე ავღანეთში მიმდინარე საერთაშორისო მისიაში საქართველოს კონტრიბუციაზე ვისაუბრეთ. ვაფასებთ საერთაშორისო უსაფრთხოების საქმეში საქართველოს მიერ გააღებულ მსხვერპლს. ასევე განვიხილეთ გზები, თუ როგორ გავაძლიეროთ ნატო საქართველოს თანამშრომლობა. განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა ნატო საქართველოს წვრთნისა და ერთობლივი ცენტრის ფუნქციონირებაზე, თუ რამდენად ფართოდ შეგვიძლია ცენტრის გამოყენება ერთობლივი წვრთნებისა და სწავლებებისათვის.